19 აპრილს გაემგზავრებიან. სპეციალურად მედიისთვის კინოთეატრ ამირანში თამაშ ავგულიძის ფილმის დაბადებულები საქართველოში ჩვენება გამართა. ფილმი კინოსტუდია სანგუკოს პროექტ ხუთის ფარგლებში გადაიღეს. დაბადებულები საქართველოში აგვისტოს ომის შემდეგ ოთხი მეგობრის ფსიქოლოგიურ მდგომარეობას ასახავს. დეტალებით თამარ გრძელიძე. აგვისტოს ომის შემდგომი პერიოდი, თბილისი, ოთხი მეგობრის ისტორია, რომლებიც საქართველოში დაიბადნენ. ნუცა კუხიანიძეს, თამრი ბზიავას, ვანიკო თარხნიშვილისა და გიორგი გიორგანაშვილის პერსონაჟები რთულ ემოციურ ფონზე ადამიანობისა და მეგობრობის შენარჩუნებას ცდილობენ. ეს ოთხი პერსონაჟი ერთმანეთის გარეშე ვერცხოვრობენ. ოთხი მეგობარია. ოთხი ადამიანი, რომელსაც სიგიჟემდე უყვარს ერთმანეთი. ცხოვრობენ იმ რეალობაში, რომელშიც ვართ ყოველთვის ჩვენ ყველანი. პერსონაჟები და იდეა და სცენარი იყო ჩემთვის საინტერესო და ის განცდა იყო ჩემთვის საინტერესო, რაც ამ ფილმში დევს. ფილმის დაბადებულები საქართველოში გადაღებები 2010 წლის 21 ივნისს დაიწყო და 14 ივლისს დასრულდა. მისმა ბიუჯეტმა 300,000 ლარი შეადგინა. სურათი კინოსტუდია სანგუკოსა და კონტროლ სტუდიოს პროექტ ხუთის ფარგლებში გადაიღეს. გადაღებები ფოტოკამერით მიმდინარეობდა. ფილმის რეჟისორი და სცენარის ავტორი თამარ შავგულიძია. ნამუშევარი მისთვის სადებიუტოა. საბოლოო შედეგი ალბათ დაგვიდგება, როცა კინოთეატრებში დადგება და მაყურებლის დასწრების და მიხედვით ვიქნები კმაყოფილი. მე თვითონ ფილმი მომწონს, დებიუტია თაკოსი და დებიუტისთვის შემიაზი შემდგარებები. სპეციალურად მედიისათვის დღეს კინოთეატრ ამირანში ფილმის ჩვენება გაიმართა, რომელსაც კინოკრიტიკოსებიც ესწრებოდნენ. ჩვენების შემდეგ გადამღებ ჯგუფსა და კინომცოდნეებს შორის დიალოგი შედგა, რომლის დროსაც მათ ერთმანეთს საკუთარი შეხედულებები გაუზიარეს. მე ვფიქრობ, რომ არის ძალიან საინტერესო პირველი ნამუშევარი რეჟისორის, რომელმაც ერთი კარგად გაიაზრა რა უნდა და რა ეთქვა და მეორეც ზუსტად ასახა ის განწყობა, რომელიც თქვა ჩვენი დროის და ჩვენი ხალხის თანამდებია ამ საქართველოს ომის შემდეგ. ფილმის დაბადებულები საქართველოში პრემიერა 28 აპრილს გამართება. კინოთეატრებში მისული მაყურებელი სწორედ იქ შეიტყობს, როგორ დასრულდება ოთხი მეგობრის ბრძოლა იმ შტაბთან, რასაც დაბადებულები საქართველოში ჰქვია. ახლა კი გადაცემის ანონსის დრო დგება, მე შეგახსენებთ.